მოგესალმებით, მე ნუცა ვარ და ამ ვიდეოში გაჩვენებთ რა ხდება თუ დოკუმენტს წაშლით. როდესაც მარციანებში დოკუმენტს წაშლით, ის არ ქრება, ის ჯერ კალათაში გადადის. ეს უსაფრთხოების ბადეს გაძლევთ. გახსენით კალათა გვერდითი პანელიდან. თქვენ ნახავთ ყველა დოკუმენტს, რომელიც თქვენ ან თქვენმა გუნდმა წაშალეთ. ორიგინალი სახელით, დოკუმენტის ნომრით, ვინ წაშალა და როდის. დოკუმენტის დასაბრუნებლად იპოვეთ დოკუმენტი სიაში და დააჭირეთ აღდგენას. დოკუმენტი ბრუნდება თავდაპირველ მოდულში, თანამშრომლის ხელშეკრულება უბრუნდება ამ თანამშრომელს, ხოლო მომწოდებლის ხელშეკრულება მომწოდებელს. იგივე შინაარსით, იგივე ნომრით და იგივე სტატუსით, რაც წაშლამდე ჰქონდა. წაშლილი ელემენტები კალათაში რჩება მანამ, სანამ არ აღადგენთ ან სამუდამოდ არ წაშლით. და მას შემდეგ, რაც სამუდამოდ წაშლით, ეს ქმედება აღარ შეიძლება გაუქმდეს. თითოეულ კომპანიას კომპანიის პროფილში აქვს პოლიტიკა, რომელიც განსაზღვრავს, თუ რამდენ ხანს რჩება ელემენტები კალათაში, სანამ ისინი სამუდამოდ წაიშლება. კომპანიის მფლობელი გადაწყვეტს ამას 180 დღე თუ 365 დღე. მანამდე დოკუმენტების აღდგენა შესაძლებელია. ასე რომ, თუ ოდესმე შემთხვევით რაიმეს წაშლით, ნუ ინერვიულებთ, გახსენით კალათა, იპოვეთ ის, დააწკაპუნეთ აღდგენაზე და ისევ იქ დაბრუნდებით, სადაც დაიწყეთ.